Polnișis municipalității soplepși să adreu cartofili să aibă male de ascultă. Fermerep sezonura dot hmociatas tonam de cartofili mohaut. Rogurt sopel raci subnist temșim schore bizazare huiașului guicueba mosaval saruciuis, tumța ucir smoțeului producției realizeba. Ist lebia cartofili s armoibita da gavebuli, postneuli cultura sopel samtradoșit el teksmet hectar, micis partop zetesa. Fermerii s-au gnișnuit, cartofilis mokvana sakmaud tsviriçdeba, man sahemtsiposgan sheghavatiani agrokreditit isargebla. Gvaqs 22 hektar nakhevari mitsa, 6 hektarze gva gakshenebuli karaliokis baghi, danchaze kartofili gvitesia. Kartofilma tsels, ravitsi, zalyan ise rafi ro vtkat ro ეს გვი არ გავიდა სხვადასხვა ქვეყნებში და ძალიან დაბალი ფასი აქვს. სახელმწიფო უკან იყო მხარდაჭერა, იაფიანი კრედიტები მოგცეს კარტოფილის მოსავლელად. Თუ არ გავიდა ამა თუ ქვეყანაში, არ ექნება ფასი, ნუ არამატო კარტოფილის, არაფრის ფასი არ ექნება. Polnișii წარმოებულ ახალ კარტოფილზე ცნობადობა და გასაღების არეალი მალე საგრძნობლად გაიზრდება, რადგან პროდუქციას ადგილწარმოებისა და გეოგრაფიული აღნიშვნის დასახელება მიენიჭება. Cartofilis მოსავლის აღებას ბოლნისის აგროცენტრის ხელმძღვანელი და გაერთიანება ღვინო ბოლნისის დამფუძნებელი დაესწრო. Ფერმერს მათ ინფორმაცია მიაწოდეს იმ დოკუმენტის შესახებ, რომელიც უკვე მოამზადეს და დასამტკიცებლად საკპატენტს რამდენიმე დღეში გადაექსავნება. Ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს მოამზადებთ, რომელიც ადგილობრივ მეწარმეებს დაეხმარებათ თავიანთი კარტოფილის რეალიზებაში და ფასის აწევაში, ასე ვთქვათ. Documentul მდგომარეობს შემდეგში იქნება გეოგრაფიული აღნიშვნის პროდუქტი, ბოლნისის ახალი კარტოფილი, იქნება სპეციალური შეფუთვა, რომელიც გამოიწვევს ევროპის ქვეყნების დაინტერესებას, ფასის მატებას, რა თქმა უნდა, ხარისხის მატებასაც. Დოკუმენტში მითითებულია, თუ როგორ უნდა მოიყვანოს მეწარმემ კარტოფილი თავისი წესებით, ასე რომ ვთქვა, და როგორ გამოვა ხარისხიანი კარტოფილი, რაც შემდგომში ფასს აუწევს და მომხმარებლის რაოდენობასაც გაზდის. Ღვინო ბოლნისის შემდეგ ახალი კარტოფილი საერთაშორისო ბაზრებს მალე აითვისებს. Მანამდე კი ფერმერებს მოსავლის მოყვანა საკპატენტის მიერ გაცემულ დოკუმენტში მითითებული რეკომენდაციების გათვალისწინებით მოუწევს. Ის შემდეგაც ხარისხიანი პროდუქციის გაყიდვას ფერმერები გაცილებით მაღალ ფასში შეძლებენ.